მოგესალმებით, თქვენს წინაშეა EdTalk-ი და Benefit Talk-ის კოლაბორაცია. ჩვენ ვიმყოფებით წინანდალში Networking Georgia-ს ღონისძიებაზე. ახალი სტუმარი მინდა გაგაცნოთ, რომელიც ჩვენს networking-ის ღონისძიებას მოვტაცეთ და ვთხოვეთ, რომ თავისი აზრები გაგვიზიაროს ზოგადად დღევანდელ დღესთან დაკავშირებით. ჩვენთან სტუმრად არის მამუკა მახარაძე, ELT ჯგუფის გენერალური დირექტორი. გამარჯობა, ძალიან სასიამოვნოა, რომ გამონახეთ დრო და მოხვედით ჩვენთან. მოგესალმებით, პირიქით დიდი მადლობა მოწვევისათვის. დღეს ჩვენ არაერთ რესპონდენტთან ვისაუბრეთ უკვე ამ თემაზე და მინდა რომ ისევ იგივე ჭრილში გავაგრძელო საუბარი. პირველი კითხვა, რაცაც ძირითადად ყველას ვეკითხები, არის ის, რომ ყველას რაღაც თავისი საქმე აქვს, რაღაცა ბიზნესის გამოცდილება, კონკრეტული კომპანიის წარმომადგენელია და ასე შემდეგ. თქვენც ანალოგიურად თქვენ ბიზნესს მართავთ და მაინტერესებს უშუალოდ აი ამ კუთხით, აი ამ ჭრილში რა როლი აქვს ნეტვორკინგს, კავშირებს, თუნდაც წარმატებისთვის და თუნდაც პირადი ურთიერთობებისთვის. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, დიდი მადლობა ძალიან საინტერესო კითხვისთვის, ოღონდ იმენად გლობალური კითხვაა, რომ ალბათ ფართოდ უნდა გავშალოთ და ქვეკითხვებიც გვექნება, როგორც საუბრის წესაწისში ვთანხმდებით ამაზე. მოკლედ გეტყვით, ჩვენ ვინა ვართ, ჩვენ ვართ ELT ჯგუფი, ალბათ სტანდარტული და შაბლონური განმარტება, რომელიც შეიძლება ჩვენს ვებგვერდზეც წაიკითხოთ, ესე განაცხადი როგორც არის, ჩვენა ვართ ELT ჯგუფი, რომელიც 8 წელზე მეტია საქმიანობს ამ სფეროში, ვაშენებთ საცხოვრებელ კომპლექსებს, აპართ-ჰოტელებს, სასტუმროებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ მე გეტყვით, რომ ამაზე მთავარს ვქმნით და ამაზე მთავარს ვაკეთებთ. ჩვენ ადამიანურ ურთიერთობებს ვქმნით და ამაზე ვაშენებთ შემდგომ ყველაფერს. ჩვენს ყოველდღიურ რუტინაში ალბათ ეს სამშენებლო დეველოპმენტის სხვა არ იქნება ჩვენ სფეროში ვინც მოღვაწეობს, მათთვის ჩვენ ახლა ვისაუბროთ მაღალმარკიან ბეტონზე, რაღაც მდგრად არმატურაზე და ასე შემდეგ, მაგრამ მინდა დაგარწმუნოთ, რომ ვერც ერთი მაღალმარკიანი ბეტონი ან ვერც ერთი საზომი ერთეული ვერ შეედრება იმ ნდობას, რომელიც ადამიანური ურთიერთობებით იქმნება და თითოეული ჩვენი აშენებული საცხოვრისი კომპლექსი ზუსტად ამით არის გამორჩეული. თუ ადამიანები როგორ ურთიერთობენ იქ, როგორ ქმნიან საკუთარ ისტორიებს. თითოეული ის თანამშრომლი, ვინც იქ საქმიანობს, არა ვინც ცხოვრობს ან იცხოვრებს. ჩვენთვის ეს არის ყველაზე მთავარი ღირებულება და ყველაზე მტკიცე და ყველაზე ღრმა საძირკველი, რომელზეც შენდება შემდგომ ყველაფერი. ლამაზი არქიტექტურის, გამორჩეული დიზაინის, მრავალფეროვანი ვიზუალის მქონე კომპლექსები, რომლებსაც ჩვენ ნამდვილად გამოვირჩევთ, ამას არ ვუარყევთ. ამის მიღმა და ამასთან ერთად პარალელურად ვქმნით ამ ღირებულებებს, რასაც ადამიანური ურთიერთობები ქვია და ალბათ ჩვენი აქ ყოფნა, ამიტომ აღარ უნდა გაგიკვირდეთ აქ ამ ღონისძიებაზე. რამაც მოგვიყვანა აქ და შემიძლია მარტივადაც გითხრათ, რომ როდესაც პირველად გაჟღერდა, რომ ჩვენ აქ მიგვეღო მონაწილეობა თან გენერალური პარტნიორის რანგში და არა უბრალოდ მხარდამჭერის რანგში, იცით პასუხზე რამდენი დრო დაგვჭირდა რომ გაგვეცა? აი რამდენის ტელეფონის მიღმა შეგძლოთ კის თქმაში დაგხარჯვდათ მხოლოდ ეს დრო წაიყო, არც კი დავფიქრებულ ვართ, მაშინვე დასტური განვაცხადეთ, იმიტომ რომ დიახ, ჩვენი მთავარი განაცხადი ზუსტად ეს არის, რომ პიროვნულ ზრდას და განვითარებას ალტერნატივა არ გააჩნია და ნეტვორკინგი ჩემთვის ალბათ პირველ რიგში ეს არის პიროვნული ზრდა და განვითარება, რომელთან ერთად ხელს ეს არ უშლის ბიზნესის განვითარებასა და გაღრმავებას. ძალიან საინტერესო დეტალი ახსენეთ და მე სხვათა შორის სამშენებლო ბიზნესის მიმართულებით ხშირად გამიგია ხოლმე ეგ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც ბინას ყიდულობს, აი სამეზობლოს და აი ძალიან ბევრ აი მაგ ნაწილს ძალიან დიდ ყურადღებას უთმობს. და აი ეგ წინასწარ აი ძალიან საინტერესოა თქვენი განმოსახედიდან, აი თქვენ ხო არ ქმნით ამას, ანუ აი ეს ადამიანები ქმნიან ამ კომუნას, ესე რომ ვთქვათ, აი რა გამოცდილება არის ეს, როგორ აკეთებთ ამის კომუნიკაციას, ან როგორ იქმნება თქვენს ინდუსტრიაში აი ეს ნეტვორკი, ესე რომ დავარქვათ. ეგ ისეთი კითხვა, რომელზეც უნდა გითხრათ, თან გეთანხმებით და თან ვერ გეთანხმებით, ხო? იმიტომ რომ წინაპირობას ჩვენ ვქმნით, რომ ადამიანებმა საკუთარი ისტორიები იქ შექმნან. და რას ვგულისხმობთ? კომპანიამ თავისივე საქმიანობის პირველივე წლებიდანვე, პირველივე ნაბიჯების გადადგმა როდესაც დაიწყო, თქვა რომ ჩვენ უბრალოდ საცხოვრებელ კომპლექსებს და კორპუსებს არ ვაშენებთ. ჩვენ აქ ვქმნით ურთიერთობებს და ვაყალიბებთ ჯანსაღ ემოციებს. არქიტექტურულად როგორ აისახა, ხო, შეიძლება მკითხოთ, ეს ძალიან ესეთი ფიგურალური გამონათქვამია, აი როგორ. ჩვენ დავიწყეთ ELT კვარტალის გაშენება, უბრალოდ საცხოვრებელი კორპუსის კი არა, აი კვარტალური განვითარების კუთხით წავედით, სადაც ყველაფერია თავმოყრილი. აი ნებისმიერ მაცხოვრებელზე მორგებული მის საჭიროებისათვის ყველანაირი ინფრასტრუქტურა. თქვენ გინახავთ ტერასებზე გოლფის მოედნები. ეს იყო, დიახ, ტერასებზე აუზები, ტერასებზე ჯაკუზები, ტერასებზე სავარჯიშო სივრცეები. ეს ხო ჩვენ შევქმენით ეს ინფრასტრუქტურა მათთვის, რომ. ყოფილიყო ჯანსაღი ადამიანური ურთიერთობები, ადამიანებს ერთმანეთის გაცნობის საშუალება ქონოდათ. ერთგვარი პლატფორმა შეუწყვეთ ხელი ამ პლატფორმის ჩამოყალიბებას ადამიანური ურთიერთობების გაღრმავების, დაახლოების და ამიტომ თქვენს კითხვაზე თან რატომ ვერ გეთანხმებოდით, ეს იყო ჩვენ ვიყავით ამის საწყისი ბიძგის მიმცემი, შემდგომ ის ადამიანური ურთიერთობები და ემოციები, რომელიც უკვე ავტომატურად თავისთავად ვითარდება. პირველი ბიძგია მთავარი ყველაფერში ცხოვრებაში და ამ მიმართულებითაც. შემდგომ თავისთავად ყალიბდება ეს ყველაფერი. მერე უკვე მიყვება და მიყვება. ჩვენც არ ვტოვებთ ამას მიყოლასა და მიყოლას შორის, მიყოლას ვაგრძელებთ და თუ გნებავთ დავაზობ, აი ცოტა ბიზნესკენაც რო გადავიხვით, როგორ ვაკეთებთ. ჩვენ როდესაც ერთმანეთს შევხვდით, ამ ოთახში რო შემოვედით, მე ერთი რამ გითხარით კლიენტთან დაკავშირებით ხო კარგად დაიმახსოვროთ, თქო, ჩვენ არც ერთ მომხმარებელს კლიენტს არ ვეძახით. თითოეული ჩვენი მომხმარებელი არის ჩვენი პარტნიორი. და პარტნიორობა არ გამოიხატება მხოლოდ იმაში, რომ ერთჯერადი გარიგება დავდეთ მათთან. ჩვენ ასეთი მოდელი გვაქვს ბიზნესის, როდესაც ისინი ჩვენთან შეიძენენ სასტუმროს ნომერს, თუ სასტუმროს ტიპის აპარტ-ოტელის ნომერს, ჩვენ შემდგომ მათ ვეხმარებით მართვაში და მართლა პარტნიორებად ვყალიბებთ. აი ფინანსური კუთხითაც პარტნიორები ვხდებით და ასევე მართლაც ნამდვილად მათი გასაჭირი, მათი ბიზნეს მოლოდინები ჩვენი საზრუნავი ხდება ყოველდღიური და ჩვენთვის ისინი პარტნიორები არიან. მე არ ვიცი როგორ რამდენად ბევრი თანხები იხარჯება მარკეტინგში ან ბიზნესში, ყველას თავისი სტრატეგია აქვს, მაგრამ ძალიან ვაფასებ თითოეულ ჩვენ sales manager-ს, რომელიც ჩვენს კომპანიაში მუშაობს და აქედან სარგებლობს შემთხვევით და თითოეულ მათგანს ძალიან დიდ მადლობას ვეუბნები, მაგრამ ამასთანავე ჩვენთვის თითოეული ის პარტნიორი, რომელსაც ჩვენ კლიენტს არ ვეძახით, ჩემთვის უფრო მაღალფასეული გაყიდვების მენეჯერია ბრჭყალებში, ვიდრე ის თითოეული თანამშრომელი, რომელიც იმიტომ რომ ის მაინც მისი ყოველდღიური საქმიანობა მაინც უნდა განახორციელოს, მაგრამ თქვენ გინახავთ ეს კმაყოფილი მომხმარებელი, როდესაც განმეორებით უკან გიბრუნდება, ან თავისი ძმა, ახლობელი, მეგობარი მოყავს, ეს ხო ჩვენთვის გაცილებით უფრო ფასეულია რეკომენდაციებით. და ეს ერთგვარი კლასიკაც არის ჩემი ამაში არაფერ სიახლე არ და ჩემი ნააზრევი არ არის მარკეტინგში, რაც არ უნდა ბევრი თანხა დავხარჯოთ, რაც არ უნდა ბევრი სხვადასხვა სტრატეგია ვცადოთ. ყველაფერი იცით მაინც ბოლოს რაზე დადის? საუკეთესო რეკლამა კმაყოფილი მომხმარებელი. აი ბოლოს ეს არის ჩვენი მთავარი მიზანი, ეს ჩვენ ბოლოდან დავიწყეთ. საუკეთესო რეკლამა ჩვენ დავისახეთ მიზნად, რომ ყოფილიყო კმაყოფილი მომხმარებელი, რომელიც როგორც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, სიამაყით და ამითო და არა იმიტომ რომ ვიმეორეთ, პარტნიორებად ვიქეცით ერთმანეთისთვის. ძალიან საინტერესო ასე ვთქვით დეტალებს შევეხეთ და ძალიან დიდი გამოცდილება გაქვთ, მოკლედ რამ ძალიან ბევრწლიანი ამ მიმართულებით და ძალიან ბევრი თუმცა ბევრწლიანი ყოველთვის დიდს არ ნიშნავს. ჩვენ შემთხვევაში გაგვიმართლა რომ დიდსაც ნიშნავს, მაგრამ ხო, ნუ ამ შემთხვევით მოდი დიდი გამოცდილებიდან შევხედოთ ამ კითხვას, ვგულისხმობ იმას, რომ ძალიან ბევრი სტუდენტი თუ ახალგაზრდა უყურებს ჩვენ პოდკასტს და მათთვის ძალიან ღირებულია ის რჩევები, რასაც ჩვენ აქედან მივცემთ იმ ადამიანებს, იმ გამოცდილებას გაუზიარებთ, რასაც წლები დაგჭირდათ თქვენ რომ მაგალითად დაგეგროვებინათ. ძალიან საინტერესოა თქვენი რჩევები, თუნდაც ნეტვორკინგის კუთხით, აი ეს ურთიერთობები, რაზეც საუბრობდით, როგორ იქმნება ეს ურთიერთობები, რა შეიძლება გაითვალისწინონ ამ ადამიანებმა თავიანთი კარიერის განმავლობაში. მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. მე უბრალოდ მცირედი დავაკორექტირებდი ამ ნათქვამს. მე ზოგადად არ მიყვარს აი რჩევებს მიცემდი რაღაც ექსპერტულ დასკვნებს. მე უბრალოდ თქვენ როგორც ვთქვით იმას გავაგრძელებ, რომ ჩემი გამოცდილების შესახებ შემიძლია ვესაუბრო. ვისთვისაც სასარგებლო იქნება ეს რჩევა, ძალიან გაგვიხარდება, უბრალოდ არ მინდა რომ ჩვენ მხრიდან რაღაცა ძალიან ხმამაღლა გამოჩნდეს, რომ აი ჩვენ რაღაც რჩევებს ვარგებთ ამ მიმართულებით, უბრალოდ ჩვენ რა გამოცდილება დაგვიგროვდა და რასაც ვთვლით, რომ სხვათა შორის, როდესაც ვამბობთ, რომ ჩვენი კომპანია ორიენტირებულია მუდმივად პიროვნულ ზრდასა და განვითარებაზე, ეს გულისხმობს მათ შორის შეცდომების გათვალისწინებასაც და საკუთარ შეცდომების აღიარებას, დროულად დანახვას, მის დროულად გამოსწორებას. ამასაც ერთგვარი სიმამაცე, გამბედაობა ჭირდება და ეს იოლი ნამდვილად არ არის დროული რეაგირება საკუთარ თავში ნაკლოვანებების, ხშირად არ არის აუცილებელი ეს მაინც შეცდომა იყოს რაღაც ნაკლოვანებების დროულად აღმოჩენა და მისი გამოსწორება. რაც შეეხება ჩვენ პრიორიტეტებს, ესე ვთქვათ, და გამოცდილებას, რომელიც შემიძლია თქვენ გაგიზიაროთ და როგორც ვთქვით, ვიღაც ვისთვის შეიძლება სასარგებლო რჩევა აღმოჩნდეს. აი ბიზნესს როდესაც გეგმავთ, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, აი გრძელვადიანად ვამბობთ ესეთ ხო? ძალიან ბუნებრივი პროცესია საფინანსო გუნდთან ერთად ვსხდებით და ვამბობთ, რომ რომელ ვალუტაში დავგეგმოთ აი ესა თუ ის ბიზნეს გარიგება, იმიტომ რომ ამას სხვადასხვა ფაქტორები აქვს, ხო, გრძელვადიანად უნდა იმუშაოს, მრავალწლიან ჭრილში რა რყევები შეიძლება იყოს დოლარი, ევრო და სხვადასხვა უცხოური ვალუტა. მაგრამ ჩვენ მივედით ყველაზე მთავარ დასკვნაზე, რომ ყველაზე მთავარი და ღირებული ვალუტა თუნდაც ბიზნესში არის რეპუტაცია. ნდობა, ურთიერთობა, დიახ, ეს ალბათ ეს არის ყველაზე მთავარი გამოცდილება. ჩვენთვის მთავარი საყრდენი ვალუტა ეს არის, რომელსაც. დარწმუნებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ არანაირი ინფლაცია არ ემუქრება, არანაირი გაუფასურება არ ემუქრება და არანაირი შოკები ეკომონიმიკური გარე ფაქტორისგან გამომდინარე არ ემუქრება, დიახ. კი ბატონო, ძალიან საინტერესო არის თქვენი აზრი. და შეიძლება კიდევ ერთი დავამატოთ, რომ ვინც ბიზნესის კეთებას აპირებს და რაღაც ინვესტიციებს ითვლის, ინვესტიციების განხორციელებისასაც შემდეგი რამ გვაქვს, ხო? ვეძებთ ისეთ სფეროს, სადაც ყველაზე მაღალი უკუგებაა და ისეთი ინვესტიციები განვახორციელოთ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ადამიანებში განხორციელებული ინვესტიცია არის ყველაზე მაღალი უკუგებით, რაც ხასიათდება, უპირობოდ მომგების მომტანია და აი რაღაც ძალიან მცირედი რაღაცა ისეთი ფაქტორები შეიძლება მოქმედებს, რომლებმაც წამგებიანი შეიძლება ეს გახადოს. მაგრამ ამაზეც ალბათ გავშლით და გეტყვით ჩემს მოსაზრებას, რას გულისხმობ ამ ყველაფერში. ინვესტიციასაც შრომა ჭირდება და ეს არ არის ერთჯერადი ინვესტიცია ადამიანებში. დიახ, თუმცა ხო ამაზე ჩემი მოსაზრება მაქვს, რომელსაც გაგიზიარებთ, ასევე მოგზაურობ. კი ბატონო, ანუ მე ეხა რა კითხვასაც ვსვავდი, უფრო დღევანდელ დღეს ეხებოდა და შეგვიძლია მაგას გადავაბათ პრინციპში. თქვენი მოლოდინი რა არის დღევანდელი ღონისძიებიდან გამომდინარე და როგორ, ასე ვთქვათ, იყენებთ ამ ნეტვორკინგს დღეს და დიახ, როგორც საუბრის დასაწყისში მოგახსენეთ, ჩვენ ზუსტად ჩვენი შეგნებული არჩევანი იყო ამ ღონისძიებაზე არა მხოლოდ მონაწილეობა, არამედ იმ სტატუსით, გენერალური პარტნიორის სტატუსის ყოფნა, როგორც დღეს ვიმყოფებით. ალბათ ნეტვორკინგი პირველად ასოციაცია თავში ყველას რაც მოგვდის, არის რომ საქმიანი ბიზნეს თუ სავიზიტო ბარათების გაცვლა, როგორც ვეძახით, ეს უნდა გავცვალოთ, თუმცა თანამედროვე ციფრულ ეპოქაში ალბათ უკვე ამასაც ნაკლებად ვაკეთებთ, QR კოდებით ვაწერინებთ ერთმანეთს საკუთარ საკონტაქტოს, ხო, ტელეფონით სურათს გადავუღებთ და ვამბობთ, რომ აი ჩემი საკონტაქტოები გაიზიარე. ჩვენ ხშირად გვავიწყდება, რომ ყველაზე მთავარი და გრძელვადიანი ადამიანური ურთიერთობები ზუსტად მაშინ იწყება და ყალიბდება, როდესაც მხოლოდ ბიზნესზე არ ვფიქრობთ. ჩვენთვის რა არის ეს ღონისძიება? ჩვენთვის ეს ღონისძიება მხოლოდ ბიზნესის კუთხით დანახული არ არის. ჩვენ აქ არ ვეძებთ მხოლოდ უშუალოდ ბიზნეს პარტნიორებს. ჩვენ აქ პიროვნულ ახალ ადამიანურ ურთიერთობებს ვაღიარებთ, ვეძებთ და მე მგონია რომ ეს ის არის, რომელსაც როცა სწორად ყალიბდება, ცვლილება ნაკლებად ეხება. აი შეიძლება არქიტექტურული პროექტი რაღაც გარეგნულად დროთა განმავლობაში მოძველდეს. შეიძლება ბიზნესის მიმართულება თუ არ შევიცვალოთ, სხვა მიმართულებით გადავერთოთ და პარალელურად ვაწარმოოთ რაღაც ჰოლდინგური ბიზნესებიც ხო გვაქვს? ვიღაცას ენერგეტიკის სფეროსთან ერთად პარალელურად სარესტორნო მიმართულებაც აქვს და ასე შემდეგ. აი ეს მიმართულებები შეიძლება შეიცვალოს, როგორც გითხარით, მე როგორც დეველოპერული კომპანიის წარმომადგენელი ალბათ ასოციაციები არქიტექტურასთან მიჩნდება, რაღაც დიზაინის კუთხით ტრენდი შეიცვალოს, მაგრამ ეს ხო უცვლელი და მარადიულია ეს ურთიერთობები და ეს არის ალბათ სწორი ზუსტად ის ფოკუსირება. რა თქმა უნდა, პარალელურად ბიზნეს ინტერესებიც, მაგრამ მთავარი ეს არის. მე მაინც ასე ვუყურებ, რომ საკუთარი თავიც რო შევატრიალოთ როლები, როდესაც ურთიერთობას ვიწყებთ, როგორ არის. ყველას გაგვიცდია, ხო, როდეს როგორ მე რისთვის ცდილობს ადამიანი ჩემთან კომუნიკაციაში შემოსვლას. ქართული კარგი სიტყვა გვაქვს, გამორჩენის მიზნით თუ თვითონაც რაღაცას მთავაზობს. თუ ჩვენ ასე მივუდგებით და მე ასე ვფიქრობ, ეს არის ალბათ ყველა სწორი. მე რა სარგებლის მოტანა თქვენ შემიძლია, მე რა შემიძლია თქვენ გაგიზიარო. შემდეგ მერე ორი მხრივ ხდება, თქვენ ჩემს გულწრფელობაში ეჭვი აღარ გეპარებათ და ამას დრო დაგვანახებს, გვაჩვენებს, რამდენად ურთიერთსასარგებლო და ოღონდ კარგი გაგებით სასარგებლო და არა გამორჩენის რაღაც უბრალოდ პირდაპირ მნიშვნელოდ ხეირის მომტანი, კარგი ქართული სიტყვა გვაქვს. აი, როდესაც ამას ვაყალიბებთ, მერე შემდგომ ძალიან ის ხანგრძლივი და სწორი ურთიერთობები ყალიბდება ადამიანებთან. აი, ჩემი კიდევ რო თქვენს კითხვას უფრო ზუსტად უპასუხოთ, არ მივუდგეთ როგორც მხოლოდ ბიზნეს ურთიერთობებს. ზოგჯერ უბრალოდ პიროვნული ურთიერთობები უფრო მეტია, იმიტომ რომ ჩვენს პიროვნულ ზრდასა და განვითარებაში თუ ეს მე ხელს შემიწყობს, როგორც გახსენებთ, ჩემი ჯაჭვური რეაქცია, შემდგომ ჩემი ბიზნესთისაც კარგი იქნება. სულ რომ იქ მივიდეთ პრაგმატულად, აი ჩემი პიროვნული ზრდა თუ ჩემი ბიზნესთვის კარგი იქნება, შეიძლება პირდაპირი ბენეფიტი რაღაც არქიტექტურული პროექტში არ მქონდეს, მაგრამ აი ეს ბენეფიტი, რომელიც გამგზობითია. და მე ძალიან ხშირად გამიგია მაგალითად ეგეთი ფრაზები, რომ პირადი ურთიერთობები ითარგმნა საქმეში. აი რაღაცა ეგეთი გრადაცია, რომ შეიძლება ჩვენ დღევანდელ ღონისძიებაზე Networking Georgia-ს ასე ვთქვათ, რომ გავიცნო ბევრი ადამიანი, დავმეგობრდე და ეს იყოს მხოლოდ მეგობრობა და არა ბიზნესი, გულისხმობ. ანუ შეიძლება ჩვენი კომპანიები ვერ გადაიკვეთოს, მაგრამ ჩვენ გვქონდეს რამოდენიმეწლიანი ურთიერთობა, მეგობრობა, მაგრამ შემდეგ საერთოდ სხვა სფეროში წამოწყებული საქმით გადავიკვეთოთ, იმიტომ რომ ჩვენ ეს მეგობრობა გვქონდეს, ასე ვთქვათ, ბექგრაუნდად, როგორ შეიძლება ქართულად ვთქვა, სულ მავიწყდება ეს ქართული სიტყვები და სულ მეუბნებიან ხოლმე პოდკასტის კომენტარებში, რომ ამდენ უცხო სიტყვებს რატო იფეხი, ქართული შესატყვისი არ გვაქვო, მაგრამ გვაქვს ქართული შესატყვისები, მეგობრებო და ვაფასებთ, მაგრამ ჩვენ ისეთ ინდუსტრიაში ვმოღვაწეობთ, აი განსაკუთრებით მარკეტინგის მიმართულებით, რომ იმდენი ბარბარიზმია, რომ. ფიზიკურად გვიჭირს ხოლმე, როცა ესე ცოცხალი კომუნიკაციაა, რაღაცა ქართული სიტყვა შემოვიტანოთ ხოლმე და ამისთვის ბოდიშს ხშირად ვიხდი და ეხლაც მოვიხდი. ბოლო კითხვა მაქვს თქვენთან, აი ესეთი, თქვენ რაღაც კუთხით შეეხეთ ამ საკითხს, მაგრამ მინდა ისევ არ მინდა ჭკუის სწავლებასავით გამოგვივიდეს ჩვენი მსმენელისთვის, მაგრამ არსებობს რაღაცნაირი წითელი ხაზები, ესე ვთქვათ, red flag-ებს რო ეძახიან დღეს, რაც თითქოს ბიზნესშიც შეიძლება აი ყოფილა და დარწმუნებული ვარ თქვენც ძალიან ბევრჯერ გქონიათ შეხვედრა, რომ რაღაც შეხვდებით კომპანიას, რომელსაც რაღაცა ისეთი გაუჟღერებია, რაღაც ისეთი უთქვამს, რომ თითქოს რაღაც განწყობა შეგიცვალათ, რაღაცა ხედვა და წარმოდგენა შეგიქმნათ იმ ფრაზამ ამ კომპანიაზე, ამ ადამიანზე, ხო? აი რა არის თქვენი დაკვირვებით ის რაღაცა ხაზები, რაც ალბათ არ უნდა შეგეშალოს, რომ აი მაგალითად ჩვენმა რამოდენიმე რესპონდენტმა ახსენა, რომ პირადი სივრცე არ უნდა დამირღვიო, როცა არ ვიცნობთ ერთმანეთს და რაღაც ზედმეტად ახლოს არ უნდა დამიდგე, როცა მესაუბრები და რაღაც ანუ ყველა ადამიანი თავისებურია, ხო? და ბიზნესაც ახასიათებს ეგ რაღაც, ეგ ბიზნესი ხო ჩვეულებრივი ადამიანური ორგანიზმია, ესე რომ ვთქვათ რა, ანუ ბრენდზე როცა ვსაუბრობთ და მანდაც მეორდება მოკლედ აი ეს გრძნობები და აი თქვენ რას გამოყოფდით აი ესე რაღაც წითელ ხაზებს, რას დავარქმედით? ძალიან ისეთი ფილოსოფიური კითხვა, თან სწორად მოიფიქრეთ, მითხარით რომ ეს ბოლო კითხვა და რომ აი ფიქრად რომ გავიყოლოთ ხო ამ შინაგანად როგორც არ უნდა რებრენდინგი მოვიფიქროთ, როგორც არ უნდა ტრანსფორმირდეთ. ჩვენ ჯერ ვართ ის, როგორ ვექცევით ადამიანები ერთმანეთს თვითონ შეგნით კომპანიაში. ერთ ძალიან ცნობილი ამბავია გახმაურებული კომპანიების დასახელებასგან თავს შევიკავებთ, როდესაც ბიზნეს მოლაპარაკება იყო, ძალიან ალბათ საინტერესო სახალისო ისტორიაც არის, სახალისო ალბათ იმათთვის არა, ვიცი ეს დამთავრდა ცუდად. ნუ ბიზნეს გარიგება მივიდა წარმატებით, შეთანხმდნენ, ხელი ჩამოართვეს და უთხრეს, რომ ლანჩის შემდგომ ექნებოდათ ხელმოწერა საზეიმო კონტრაქტზე. ლანჩის შემდეგ დაბრუნდნენ და უარი განაცხადეს ხელმოწერაზე მეორე მხარემ, რაც სრული შოკი იყო. და მიზეზი ბოლოს ჩაიწერეს, ეკითხეს იქნებ რა არის, რომ აგვიხსნათ. აღმოჩნდა, რომ ეს პარტნიორები, რომელიც ერთ მხარეს წარმოადგენდნენ, შესვენებისას ერთმა მეორეს თხოვა სანთებელო მოეკიდებინა სიგარეტს და ამან ხელი აუქნია და უთხრა, რომ ესეთი იყო პასუხი, თქვენ ერთმანეთს როგორ ცემთ პატივს და ჩვენ როგორ შეიძლება გრძელვადიანად პარტნიორობაში ერთმანეთს ვენდოთ. თქვენ რაც მკითხეთ, რომ აი რა ყოფილა ეს red flag-ი? თვითონ როგორც ცემენ ერთმანეთს პარტნიორები, თვითონ მათი დამოკიდებულება ჩემს მიმართ პარტნიორულია თუ ისევ სიტყვა უნდა მოვიშველო გამორჩენაზეა ორიენტირებული. თქვენ რამდენჯერ გინახავთ, რომ ერთი უბრალო შეხვედრა 10 პრეზენტაციაზე უკეთესია. აი შეიძლება 10 პრეზენტაცია ვიღაცამ გაჩვენოს, ან ძალიან კარგად და სწორად შედგენილი კონტრაქტი ავიღოთ და ერთი ადამიანური უბრალო შეხვედრა ამ ყველაფერს აღემატებოდეს. სწორს ვგულისხმობ და არა მე არ ვამბობ, რომ ბიზნესი მხოლოდ ბრმანდობაზე დავაფუძნოთ. ბიზნესს უყვარს თავისი ეტიკეტი აქვს, ბიზნესს უყვარს თავისი წესები აქვს, გამართული კონტრაქტები, შეთანხმებული თამაშის წესები, ამას არ უარყოფთ, მაგრამ თქვენ რასაც ამბობთ, ზუსტად ეს არის ალბათ ის red flag-ები პატივისცემა საკუთარი თანამშრომლების მიმართ. ჩვენ ნეტვორკინგზე როცა ვსაუბრობთ, რატომღაც ხშირად ამას ვფიქრობთ, ხო, აი სხვა უცხო ან ბიზნესის სფეროს წარმომადგენლებთან შეხვედრა. ნეტვორკინგი ჩემთვის საკუთარი თანამშრომლებთან სწორი კომუნიკაცია, საკუთარი თანამშრომლის უკეთესად გაცნობა. ნეტვორკინგი რა არის? რო ჩვენ ვიღაც ადამიანებს, რომელსაც დღეს გავიცნობთ, მათთან ურთიერთობის გაღრმავებას ვიწყებთ, უკეთესად გაცნობას ვსწავლობთ და ამ დროს რომ დავფიქრდათ გულწრფელები ვიყოთ, საკუთარ თანამშრომლებს ვიცნობთ კარგად. ჩვენ ზუსტად ვიცით ის საჭიროებები, რაც ჩვენ გვაქვს. მე მგონია რომ ეს არის ზუსტად წარმატების ის ფორმულას და გასაღებიც, რაზეც შეიძლება გავიცადეთ, ჩემთვის ალბათ red flag-ი რო შემოვატრიალოთ სარკისებურად მათი მხრიდან წამოსული ეს არის. თვითონ როგორ იქცევიან საკუთარ კომპანიაში და შემდგომ როგორ შეიძლება მე მათ მიმართ ნდობა მქონდეს. კი, ძალიან საინტერესო დეტალი აღნიშნეთ შიდა სტრუქტურულ ნაწილთან, იმიტომ რომ ხშირია ესე, რომ საკუთარ თანამშრომლებს არ ვიცნობთ ხანდახან ახლოს და ვცდილობთ, რომ რაღაცა სხვაგან ვეძებოთ, რაღაცა კიდევ ახალი კონტაქტები. არ ვიცი, აი შეიძლება რაღაც ისეთი ბანალურად და სლოგანი თუ დავიწყოთ საკუთარი თანამშრომლების გაცნობა, სანამ გარე ნეტვორკინგს დავიწყებთ. შორის ძალიან ძალიან კარგი სლოგანიც გამოვიდა. არა, მე არა მაქვს სლოგანს და უბრალოდ ხმუმრობიათ მაგიტო ბრჭყალებში გაჩვენეთ, დიახ. ძალიან ძალიან საინტერესო დეტალი იყო და ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით სხვა სხვათა შორის ჩვენი თანამშრომლები ფართოდ არიან წარმოდგენილი დღეს ერთ-ერთი ჩანაფიქრი ჩვენთვის ესეც გახდათ, რომ მოდი ჩვენი თანამშრომლებიც იყვნენ წარმოდგენილი არც თუ შეზღუდული რაოდენობით. ძალიან ძალიან მისასალმებელი და კარგი ამბავია ეგ. არ ვიცი, ძალიან საინტერესო საუბარი გამოვიდა. მე იმედი მაქვს მაყურებლისთვისაც. დარწმუნებული ვარ მაყურებლისთვისაც ძალიან საინტერესო გამოვიდა. მე მინდა რომ შევაჯამო ჩვენი ასე ვთქვათ პოდკასტი. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა უთხრა ზოგადად ამ სივრცეს, სადაც ვიმყოფებით, ვართ წინანდალში. დღეს მიმდინარეობს Networking Georgia-ს ღონისძიება, სადაც უამრავი საინტერესო ადამიანი იყრის თავს და მადლობა თქვენ, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. ჩვენ.